მკაფიოდ, მთავარი, პრიორიტეტული, უკიდურესად მნიშვნელოვანია, რომ სამი წლის თავზე, რაც რუსეთი ტერორისტულად დაესხა თავს უკრაინას, ცივილიზებული სამყაროს შეფასება იყოს ერთგვაროვანი. რუსეთი არ წარმოადგენს საფრთხეს მხოლოდ უკრაინისთვის ან საქართველოსთვის, რომლის 20% ოკუპირებული აქვს. რუსეთი არც მხოლოდ რეგიონისთვის არ არის საფრთხე. პუტინის რუსეთი და მისი ზრახვები სახიფათოა მსოფლიოს მშვიდობისთვის, დემოკრატიისთვის, თავისუფლებისთვის. ერთხელ და სამუდამოდ, ყველას უნდა ესმოდეს, რომ როცა რუსეთი თავს ესხმის უკრაინას, კლავს ბავშვებს, ქალებს და აწიოკებს მშვიდობიან მოსახლეობას, ესე იგი თავს ესხმის მშვიდობას, თავისუფლებას და დემოკრატიას. როცა რუსეთი ბომბავს საქართველოს, ის ბომბავს ევროპულ ღირებულებებს. ამ საფრთხის განეიტრალების ერთადერთი შანსია, რომ ძალა ერთობაშია. ერთი ყველასათვის და ყველა ერთისათვის. მხოლოდ ამ პრინციპს შეუძლია დაამყაროს მშვიდობა მსოფლიოში. Thank you. Thank you.